ქალაქის მასშტაბით წონი საფარის მოწესრიგების პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ამ დროისთვის აიპი უზრუნველყოფის სამსახურის მიერ ქუჩების გამხმარი ბალახისგან გასუფთავება და მობილური სამუშაოები ხდება. ქალაქის ცენტრალური ქუჩების შუა გამყოფ ზოლზე გარე განათების სისტემა მონტაჟდება. უახლოეს მომავალში რუსთავში 1000-მდე მარადმწვანე ხე დაირქვება. ხეებზე შეფლაიტოტების, ასევე ფოთლების მოშორება და გატანა, ასევე გამხმარი ბალახის ციბოა 15-ვე სკვერში, როგორც ასევე ზემსა ქუჩებზე.